კოცნის ზვაში დავიბადეო. კოცნის ზვაში დავიხრჩობი ასე მგონია. ასე მგონია, გამიგონია კოცნა ლოთებსო მოგონიათ. დე ესე იყოს მე სიყვარული ყოველთვის ხმილოს, არასდროს არ მისი მგომობელი კოცნის ლოთი ვარ. ალესის კინტო და სიყვარულის ყარაჩოველი. ა მომოწოთ მე სასმისი ამიცოთ გვინდით მომეცეთ ხელში. სურ სადრეზეო დავლივი მისი ვინც სევდასურას ჩვენ სოცლეში. მე ვიღებ სასმის. სადაც უყოლოთ ადამიანის გრაფიკები ამ სასმისში ხარ კარგი ვიცრე თავდაიწყებით. სავდა ვიტრები. იმ ნახცი ყოროს გაუმარჯოს. მასზე გათენებულ ღამესომ დაიფიცებ. ბერუჯელ მოგინდა მისი დავიწყე მაგრამ ვერასდროს ვეღარ დაივიწყება. ვინც გვიყვარს მისგან ის ერთი ღერიც გვახარებს. სულისგან ექნება მილიონს არ ქონდეს ფასი. ვინც მეტად გვიყვარს მისგან ცირე წყენაც გვაწამებს. სულისგან ექნება შხამი წავსი დავწალო თასეც. მომენატრე უკვე. მომენატრე ძლიერ. ნუ თუ აღარ მოხარ. ნუ თუ დამივიწყებ. ჩემი ფიქრით შენ ხარ. ჩემი დარდით შენ ხარ. სიყვარულ შენ ხარ ხო და ისე ჩემა ჩემთან გაუმარჯოს სიყვარულს. გაუმარჯოს. ალბათ ხანდანავარ. აი ბატონო.